გამარჯობა, მე ნანე ვარ. ეს არის 30 ფაქტი ჩემს შესახებ. მიყვარს დასვენება უფრო ბუნებაში, ვიდრე ზღვაზე. მოგზაურობა უცხოეთში უფრო საინტერესოა ჩემთვის, იმიტომ რომ საქართველოში რამდენიმე საინტერესო ადგილებზე ვიყავი და მანქანის სწრაფი მოგზაურობა ძალიან მიყვარს. მომწონს ცხოვრება დიდ ქალაქში, მაგრამ ჩემი სოფელი უფრო მშობლიურია ვიდრე ქალაქი. მიყვარს ზამთრის კურორტები და ზაფხულზე ფეხით სიარული ქვიან სანაპიროზე. ცხოვრება დაბალ სართულზე მიყვარს და ასევე საუზმე სახლში. ყოფნა მიყვარს ნახევრად ბნელ ოთახში და ასევე მიყვარს ბნელი ფერები. მომწონს სეირნობა ფართო ქუჩებში და ძველი არქიტექტურის ნახვა. არ მიყვარს ჩემი დაბადების დღის აღნიშვნა. წიგნის კითხვა ძალიან მომწონს, ვიდრე ფილმების ყურება. თუ წიგნი საინტერესოა, მთელი დღე შემიძლია კითხვა. მიყვარს ხელოვნება და სპორტული თამაში მეგობრებთან ერთად. წელიწადის დროებიდან ყველაზე მეტად ზამთარი და გაზაფხული მომწონს.